რომდენ რომ თურმე ესეც და ბოლო მაგალითს ვიტყვი დიდი ბოდიში საუბარი იყო იმაზე რომ თურმე ჩვენთვის რუსეთის ბაზარი არის ძალიან მნიშვნელოვანი და სააკაშვილი და წინა ხელისუფლება ისეთი უტვინოები არიან რომ ჩინეთზე ქონდათ სწორება აღებულიო და ბიძინაივანიშვილს თავის ერთ-ერთ პირველ პრესკონფერენციაზე ნათქვამი აქვს რომ ჩინეთში საერთოდ ღვინოს არ სვამენო რაზე არის საუბარიო და დღეს საუბრობენ იმაზე რომ აი რამხელა მიღწევა რომ ჩინური ბაზარი გაიხსნა ჩვენი ღვინისთვის მოუსმინოთ ბატონ ოთარს უღრმეს მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში მინდა მიულოცო მოსახლეობას არგომის ბრწყინვალე დღესასწაული მე ცოტა თავიდან დავიწყებ ამ ამბავზე საუბარს. 2012 წელს ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება ეს იყო. პირველი, მაქსიმალური ინტეგრაცია დასავლეთთან, ევროპასთან და მეორე, საქართველოს არსებული რესურსებიდან გამომდინარე, შემდგარ იყო როგორც სოციალურად ორიენტირებული სახელმწიფო. პირველ შემთხვევაში საუბარს რატომ ვიწყებ ამიდან, შემდეგ საუბარს ჩავშლი ამას. ქართული ოცნების ხელისუფლების